სალიბაურში ქუჩების საცხოვრებელი და არასაცხოვრებელი შენობა ნაგებობების ნუმერაცია. კახაბერში სახელმწიფო სარგებლობაში არსებული მიწის ნაკვეთის სერვიტუტით დატვირთვა და გონიოში არსებული მიწის ნაკვეთების აუქციონზე გატანა. ხელვაჩაურის საკრებულოს წევრებმა დღის წეს რიგით გათვალისწინებული ეს საკითხები განიხილეს და ხმათა უმრავლესობით დაამტკიცეს. საკრებულოს დღევანდელი გადაწყვეტილებით კახაბრის დასახლებაში არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთზე დროებით უფლებამოსილება მოქალაქეებს 2 წლის ვადით მიენიჭათ. ასევე გონიოში მდებარე მიწის ნაკვეთების აუქციონის წესით გასხვისებისას გამარჯვებულს აღნიშნულ ტერიტორიაზე საკურორტო ინფრასტრუქტურისა და სარეკრეაციო ზონის მოწყობა დაევალება. დღევანდელ საკრებულოს სხდომაზე განხილული იქნა სარგებლობით გადაცემაზე მიწის ნაკვეთების მოქალაქეებზე სამოქალაქე სოფელ ქალაქ ბათუმი დასახლება კახაბერში სერვიტუტით, ასევე განხილული იქნა საპრივატიზაციო ნუსხების დამტკიცების შესახებ განკარგულების პროექტი და გეგმის დამტკიცების შესახებ განკარგულების პროექტი, რომლის თანახმადაც დასახლება გონიოში მოხდება მიწის ნაკვეთების აუქციონის წესით გასხვისება.